ჩოხატაურის რაიონის სოფელ წიფნარში ახალი სკოლის მშენებლობა და აღჭურვა დასრულდა. ევროპული სტანდარტების თანამედროვე სკოლა განათლების მინისტრმა გურიის გუბერნატორთან გიორგი ჩხაიძესთან ერთად დაათვალიერა და მოსწავლეებისა და პედაგოგების შესახებ ინფორმაცია მოისმინა და მათ შეხვდა. სკოლა სრულად აღჭურვა ახალი მერხებითა და დაფებით. სკოლას აქვს გათბობა, ბიბლიოთეკა და ექიმის კაბინეტი. სკოლა ასევე ადაპტირებულია სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეებისათვის. სოფელი სკოლის აშენებას 20 წლის განმავლობაში ელოდა. გარდა ამისა, დღესვე გახდა ცნობილი, რომ ჩოხატაურში კიდევ ორი ახალი სკოლის მშენებლობა დაიწყება. სოფელი არის მზარდი, შესაბამისად ყველაფერი გათვალისწინებული იყო მშენებლობის დროს. ბავშვები არიან ძალიან ნიჭიერები, მაგრამ ჩვენ მათ, ასე ვთქვათ, ჩამოვართვით კიდევ ერთხელ პირობა იმისა, რომ მათი სასწავლო შედეგები კიდევ უფრო გაიზრდება ახალ სასკოლო ინფრასტრუქტურაში, რომელიც ადაპტირებულია და გამართულია. ეს არა ერთხელ განაცხადეთ, რომ არის ძალზე მნიშვნელოვანი, მით უმეტეს მაღალმთიან სოფლებში, ისეთში როგორც არის წიფნარი, სადაც მოსწავლეები სწავლობენ ისეთ ვითარებაში, რომელზეც ფიზიკურად საუბარი შეუძლებელია და არ შეიძლება მოსწავლემ იქ ისწავლოს.